სცენაზე გასასვლელად მსახიობი ბახვა წერედიანი ემზადება. ის ნიჭიერში ოჯახთან ერთად მოვიდა. ჟიურის გაოცებას სტივი უანდერის თვითნაკეთი თოჯინით აბირებს. მე გახლავართ ბახვა წერედიანი, ვარ დაბადებული ქალაქ გაგრაში, გაზრდილი. ცოტა დევნილი გახლავართ. მე გამოდის, რომ აქ გაცილებით მეტი ხანი მოგვიწია უკვე ცხოვრება, ვიდრე სახლში. 3 წელიწადი მუშაობდი მარიონეტების თეატრში. შემდეგ გამოგვიშვეს თეატრიდან, გავაკეთეთ ჩვენი პირველი თოჯინა. აი ამ პირველ თოჯინას მოყვა შემდეგ ყველაფერი. ვაკეთებ მარიონეტებს და აი ქუჩაში გამყავს თოჯინები. Whoa, hey, Stevie, what up, man? Hey, რა მაგარია? I love you, Stevie. რა მაგარია, გამარჯობა. გამარჯობა, გაგვაცანე. გამარჯობა. როგორა? მოდი, ჩემთან, მოდი. ძია, ვინ არის ძია? ეს არის ძია. რა მაგარია. ჩემი მეუღლე და ჩემი ბიჭი ნიკუშა. ტოლები რა არიან? ვაიმე, ხო. ესენი დიდი ხნის მეგობრები არიან. მართლა მოწონთ ერთმანეთი? მოწონთ ძალიან. კარგი, ჩვენ ერთი სული გვაქვს ვნახოთ სცენაზე რა მოხდება და კარგი, ხო? კარგი. მართლა ქონები ნახე, ვანიკო, ხო? ხო, ძალიან მაგარია. To take us over the road. გამარჯობა. გამარჯობათ. თქვენი სახელი თუ შეიძლება? ბახვა წერედიანი. ხედავ რაღაც ისეთი ნომერი უნდა შემოგთავაზოთ და შეგიძლიათ გვიამბოთ თქვენი ნომრის შესახებ? გახლავართ მსახიობი, ანიმატორი, დაკავებული ვარ ძირითადად ქუჩის პერფორმანსით, ანუ ქუჩაში მოღვაწეობთ მე და ჩემი თოჯინები. შეგიძლიათ წარმოადგინოთ თქვენი ნომერი. 1 2 3. უანდერის მოძრაობები ხო გახსოვთ? კი, რაღაც ესეთ რაღაცებს რო აკეთებ ხოლმე. მიკროფონზე ხელით რომ უკიდია ნახე.